საუბრობთ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ქართველის ილია ჭავჭავაძის 20-მეულის შესახებ 2022 წლის ბოლოს ჭავჭავაძის აკადემიური 20-მეულის ბოლო მე-20 ტომი გამოვიდა. მის გამოცემა 1987 წელს დაიწყო პირველი ტომი სწორედ მაშინ დაიბეჭდა და 35 წლის შემდეგ ეს მართლაც მნიშვნელოვანი საქმე დაგვირგვინდა და სრულდა და სწორედ აი ამ გამოცემების შესახებ ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად ირმა რატიანი შოთა რუსთაველის სახელობის ქართული ლიტერატურის ინსტიტუტის დირექტორი და ანდრო ბედუკაძე ილია ჭავჭავაძის საგურამოს სახელმწიფო მუზეუმის დირექტორი. ვილამ შვიდობისა და დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად არის. მოგესალმებით, მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან. წინ დარწმუნებულია რომ ძალიან საინტერესო საუბარი გვეულდება, იმიტომ რომ სხვანაირად შეუძლებელია, როდესაც საუბრობთ ილია ჭავჭავაძეზე და რა თქმა უნდა პირველ რიგში გვაინტერესებს ჩვენ და აინტერესებს ალბათ ჩვენს ტელემაყურებელსაც, რას მოიცავს ილია ჭავჭავაძის აკადემიური 20-მეული და რა მასალები იყრის მას შეთავს. Როგორც გნება. ილამ შვიდობის, როგორც აღნიშნა დათომ, 1987 წელს ჩაეყარა ამ გამოცემას საფუძველი და ის დაიწყო სწორედ მაშინ, როდესაც შესრულდა 150 წელი ილია ჭავჭავაძის დაბადებიდან. ცით თქვენ რომ ეხა ჩახედოთ პირველ ტომს და სარედაქციო კოლეგიას, არავინ პრაქტიკულად აღარ არის დღეს უკვე და ერთ-ერთი რაც კიდევ არის ცხადი, როცა ამას ჩახედავთ, სულიად ცხადია, რომ როგორც ჩანს მობილიზებული იყო მთელი, ასე ვთქვათ, სამეცნიერო ქართველოლოგიური დიახ ელიტა, ანუ იქ არიან არა მარტო ფილოლოგები, რამდენ ისტორიკოსები, კულტუროლოგები და ასე შემდეგ, შესანიშნავი შემადგენლობა, რომელმაც აი ამ იდეით დაიწყო, რომ უნდა გამოცულიყო, ასე ვთქვათ, შედარებით უფრო სრულყოფილი გამოცემა. მანამდე ალბათ თქვენთვისაც ცნობილია და საზოგადოებისთვისაც არის ცნობილი, არსებობდა პავლე ინგოროყვას შესანიშნავი, პავლე ინგოროყვას რედაქციით შესანიშნავი 10-ტომეული, რომელიც დღეს ბიბლიოგრაფიული იშვიათობა, ისიც ქართული ლიტერატურის ინსტიტუტის ეგიდით იყო გამოცემული. მაგრამ ამ გამოცემის უკვე მიზანდასახულობა იყო, რომ სწორედ ის შრომები შესულიყო ამ ტომეულში, რომელიც სხვადასხვა მიზეზების გამო მანამდე ვერ თავსდებოდა. 20 ტომმა გაითვალისწინა, პასუხობ თქვენ შეკითხვას, როგორც ილია ჭავჭავაძის შემოქმედებითი მემკვიდრეობა, ანუ ეს არის მისი პოეზია, მისი პროზა და სხვადასხვა ტიპის, ესე ვთქვათ, შემოქმედებითი ტექსტები, ასევე გაითვალისწინა მისი პუბლიცისტური წერილები, ვინაიდან ილია ჭავჭავაძე არის სწორედ პუბლიცისტიკა და ის არის ქართული პუბლიცისტიკის უდაო ლიდერი და გაითვალისწინა პირადი მიმოწერა, ასევე უცხო ენაზე დაბეჭდილი წერილები, რომლებიც სპეციალურად ითარგმნა ამ გამოცემისთვის. მე-16 ტომშია მოგონი თავმოყრილი, როგორც ორიგინალები, ისე თარგმანების შემდეგ და ძალიან, ჩემი აზრით, ეს არის ძალიან ფუნდამენტური, ანოტირებული, შესანიშნავი საძიებლებით გაჯერებული გამოცემა, რომლის დასრულებასაც მე ვულოცავ ქართული ლიტერატურის ინსტიტუტს, საგურამოს სახლ-მუზეუმს და მე ფიქრობ, რომ ალბათ მთელ ქართულ საზოგადოებას ეს გამოცემა არა მარტო ბეჭდური, ასე თუ ულამაზესი წიგნები ანდრო მოიტანა, არამედ ელექტრონული ფორმატითაც უკვე ხელმისაწვდომია ფართო საზოგადოებისთვის. შესანიშნავია. ბატონ ანდრო, როგორც ითქვა, მოკლედ 35 წელი დასჭირდა აი ამ მასალების თავმოყრას და ქალბატონმა ირმა თქვა, რომ ძალიან ბევრი ის ადამიანი, იმ ადამიანთაგან ძალიან ბევრი, ვინც მაგალითად პირველ ტომზე მუშაობდა, ცოცხალი აღარ არის და ასე ვთქვათ, გადაიბარებდნენ ხოლმე ამ საქმეს სხვა ადამიანები. როცა რაღაც საქმეს გადაიბარებ, გჭირდება რომ დასაწყისამდეც მიხვიდე, გადაიმეორო და გადაიაზრო რაღაცები. აი ამ 35 წლის განმავლობაში ვინ გადაიბარა, ასე ვთქვათ, ის საქმე და ვინ მოიყვანა ბოლომდე? ის მკვლევარები რო გითხრათ და გაგვაწერთ. ახლა მკვლევარების ჩამოთვლა ისევე ძნელი იქნება, როგორც იმ სარედაქციო კოლეგიისა, რომელიც იყო. ძირითადად ახლა ქალბატონმა ირმა ბრძანა, რომ ძალიან ბევრი ადამიანი იღებდა ამაში მონაწილეობას, მაგრამ ზოგიერთი მაგალითად საპატიო დაფასავით იყო ზოგიერთისთვის ეს. მაშინ მოგეხსენებათ, საბჭოთა კავშირი იყო, სხვა ამბავი ხდებოდა
Da, amitom mis khalkhi rogorc sapatio stumrebi ise iqnen da dghe ma u zritadi sakme mains literaturis institutma gaaketa. Imitom ro mis specialistebi vincet amatu im tomze mushaobden. Samtsukharot iseni mere gagzelebasas 6 tomi gamovida pirlat. Mașin, jerki de sapsta, ca și doza, cu domnul de aici, la mugher să ne văd. Da, danas, ce ne gace de gace de carga hanse, gace de bule, scola peri, da, mereu cu es, gadmui pare, ilies, fondul m-am zis camuțem. Hoda, mis halchi, vins amuam zada, țar mui dugine, tot zat cut mai zis, cam oba și rahat, rahat sebi, mai zis, țvel de va. Și se hedulează comentarii, da, se șemde, da, este aricoadului procesi, la... Megobre pivart, magram, este Hadahan, tot aici este Tsarek Amacitski, gada zrdile radganac. Este Hararis Adulis Sakme, este Hararis Martla Saukoni Sakme, radganac, Tidi Pasos Gebluba, Akisria, Ajek, Radkavang Domum za 90 sata. Ima să vinc amis, tocat, asus geblubas, igreps, da. Nu, de-a-mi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 -a-
ძალიან რთული გახდა, ისი მოთავსება. Მით უფრო ახლა ძირითადად რუსული პუბლიცისტიკა, რუსულად დაწერილი ილიას მიერ და საჭიროც შავთვალეთ, რა ვიცი, მქონდა ამაზე საუბარიც, რომ თარგმნილიყო რადგანაც. Მინდა რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა ნახოს და წაიკითხოს, მაგრამ სამწუხაროდ ისე არის, რომ ამ ტირაჟმა ძალიან ცოტა ტირაჟით არის და ყველა ამ სურვილამდე ვერც მიაღწია და კარგი იქნება თუ ეს ყველაფერი, ეს 20-ვე ტომი ერთად გამოიცემა კიდევ ხელახლა, ოღონ ცოტა უფრო მეტი ტირაჟით. ხო, აი ამაზე უნდა მეკითხა და პრინციპში გაიცით. იმიტომ რომ არ ამგონია რა საქართველოსში უნდა იყოს ისეთი ოჯახი, სადაც ილია არ უნდა იყოს. ხლა მე ამას რატომ ამობ, არა იმიტომ რომ აი მაინდამაინც ახლა ჩემი საქმიანობიდან გამომდინარე, არა, დღევანდელი საქართველო თუ გვაქვს, არა, ილია ჭავჭავაძეზე დგას ეს ყველაფერი და თუ რატომ დგას, ეს ხომ უნდა იცოდეს ადამიანმა და თუ რო იცოდეს, უნდა წაიკითხოს. ხო და ამიტომ ეს ხელმისაწვდომი უნდა იყოს ძალიან ბევრისათვის და ძალიან ბევრი რამ ჭკუის სასწავლებელია, ძალიან ბევრი რამ. Da, ეს პუბლიცისტიკა, საერთოდ პუბლიცისტიკა არის დროის შესაბამისი ხო. პუბლიცისტიკა იქმნება იმ მომენტისათვის, პასუხობს დროის მოთხოვნას. მაგრამ ილია ჭავჭავაძე ზედროული გახდა და მისი პუბლიცისტიკა არა იმ დროს პასუხობს, როდესაც ის იწერებოდა რაღაც მტკივნეულ საკითხს, არამედ დღევანდელობას. დაგიკვირდებათ ისეთ. ისეთი აქტუალურია. ქაუტანო ირმა, როგორც მე ვიცი და ვახსენეთ კიდეც ეს ნაწილობრივ, რომ ამ შემთხვევაში მათ შორის საუბარია ისეთ ნაშრომებზე, რომლებიც აქამდე არასდროს არსად დაბეჭდილა, ხო? Და სწორედ თემის ეს ნაწილია ჩემთვის განსაკუთრებით საინტერესო, იმიტომ რომ აი მოგვიყევით აი მუშაობის პროცესი და აქამდე უცნობი მასალების მოძიების პროცესის შესახებ. კი ბატონო, დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის, იმიტომ რომ აი ამ ტომეულების მომზადებაში ანდრომაც აღნიშნა ეს, უდიდესი წვლილი მიუძღვის ქართული ლიტერატურის ინსტიტუტის ტექსტოლოგებს. ეს არის მთელი მიმართულება ფილოლოგიაში, ტექსტოლოგია, მე ვთვლი, რომ ურთულესი მიმართულება, რომელიც მნიშვნელოვან შრომას ყოველდღიურს, აი ფუტკარივით შრომას მოითხოვს ფილოლოგებისგან, როგორც აც მოგიხსენებათ, ეს არის მოძიება ტექსტების, ახალი ტექსტების მიგნება, შემდეგ დადგენა ავტორობის, რაც არის მხოლოდ და მხოლოდ პროფესიონალიზმის შედეგად მიღწევადი, კომენტირება და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. იცით, საუბრებსაც კი ვერ დავარქმევთ ალბათ იმ შეხვედრებს, რომელიც აი ამ ტომეულების გამოცემას უკავშირდება. ხანდახან ეს იყო ძალიან ხმამაღალი საუბარი, ხანდახან ეს იყო ხოლმე აი თქვენ წარმოიდგინეთ ჩორტული ბრძოლაც კი, როდესაც ესე იგი წყდებოდა საკითხები ავტორობის ან დათარიღების
Amitor, es arazdros armidis mshvid da set garemoshi qolotvis akhlavs nebata ghelbats qola tavis pozitsias asabutes. Brtsqinvale tekstologebi, romlebits tsai 97 tsilidan bevri madgani agar ari, mag taobata tsulasats vaqvirdebit, itsit akhali taobats movida, romlemats tandatan gadaibares mati shromebi da ეს ყველაფერი შესაძლებელი გახდა სწორედ აი ამ პროცესის ფონზე. Შევიდა ბევრი ახალი ტექსტი, განსაკუთრებით გამდიდრებული არის პუბლიცისტური ნაწილი ძალიან მნიშვნელოვნად და ასევე თქვენ წარმოიდგინეთ არის ტექსტები კიდევ რომელთა ასე ვთქვათ ავტორობის საკითხი კიდევ წყდება და შეიძლება ეს შემდეგ კიდევ რაღაც დამატებით გამოცემაში ამან თავი მოიყაროს, ასევე წერილები მრავალი წერილი, რომელიც მიგნებული იქნა სწორედ ამ ტომების შედგენისას და ილია ჭავჭავაძის, მე ვფიქრობ, აი ეს მიმოწერა არის სრულიად უნიკალური, ისევე როგორც მისი პუბლიცისტიკა, მიმოწერა აი წარმოაჩენს მთელ ამ ნებათა ღელვაბს იმ პერიოდის, ილიას მიზნებს, ხანდახან ამ მიზნების სამწუხაროდ შეუსრულებლობას ან შეუთავსებლობას. Da, მაღალი არის ძალიან ჩართულობა ტექსტზე მუშაობის პროცესში. Უდიდესი მადლობა არამარტო ტექსტოლოგებს, არამედ რედაქტორებს, იცით ყველა ტომისე, პირველი ტომიდან მეოცე ტომის ჩათვლით. Ძალიან ხშირად უბრალოდ გამიგონია, რომ ხო ნუ რედაქტორი, რედაქტორობა ჩვენს და პროფესიაში, თუ მართლა შენ ხარ რედაქტორი და ყველა ტომი არის მართლაც რედაქტირებული, ძალიან მძიმე შრომა. Ეს არის და სამწუხაროდ თითქოს ეს და აი ყველა ადამიანი ვინც იწერია როგორც ტომის რედაქტორი არის აი ჩართული მთლიანად ამ პროცესში, ის ხვდება ტომის შემდგენლებს, სვამს თავის კითხვას, აქვს თავის შენიშვნები და ამიტომაც გაგრძელდა იცით ეს სწრაფი პროცესი არ არის და ვერ იქნება. Უღრმესი მადლობა თქვენ, არამხოლოდ ჩვენთან სტუმრობისთვის, იმისთვის, რომ დაგვირგვინდა ეს საქმე. Მე მაყურებელს მაინც შევახსენებ, რომ საუბრობდით ილია ჭავჭავაძის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ქართველის 20 ტომეულზე და იმ საქმეზე, რომელიც დაიწყო 1987 წელს და გაგრძელდა ვიდრე 2022 წლის ბოლომდე, როცა გამოიცა აი ამ სერიის ბოლო 20 ტომი და ჩვენ მას მიზობდით სტუდიაში ადამიანებს, რომლებმაც ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს აი ამ საქმეში, ბატონი Andro Bedukadze და ქალბატონი Irma Ratiani. Madloba kidev ertkhel da zarmatebas visurebt tven da usureba ai am tekstebs rom moqtnen kartulenovani mkitkhvelis khelshi da kartulenovani mkitkhvels rom chaigdon khelshi es tomeulebi. She movasrebt et. Ar minda ro umadurebi viqot da gamovshet da minda ro eron isaz sakartvelos parlamentis biblioteka madloba utkhrat am sami tomis ბეჟტის ის მოხდა ხმარებაში. კი ბატონო, ეს ციგნები აუცილებლად საპატიო ადგილს დაიკავებს ჩვენს ციგნების თარზე. Მადლობა კიდევ ერთხელ იმისათვის რომ ვიყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები.